არაფერი არ შეიძლება ჩემო კარგო. ივანიშვილი უნდა წავიდეს და დამთავრდეს დამლაგებლიანაც. რატო? სწორ გზაზე წავიდნენ რა, თამანთ გზაზე. ხო, ხალხად. იმიტომ რომ რატო? მაგას კითხვა უნდა. რა არის წესრიგში, არის რამე წესრიგში საქართველოში? მაიმუნები, მეტი არაფერი. აქვე რო დამიჭირონ არიან მაიმუნები, всё, მეტი არაფერი. აი ეს, აი ზუსტად ჩაიწერეთ ეგენ. არ ვიცი რა ჩანაკედანა. რა გითხრა? არ ვიცი რა არაფერი არ შეიძლება არ ამბონია რამე შეიძლება. არ ვიცი შეიძლება არ შეიძლება თუ არა ეგ არ ვიცი. ნამდვილად ვერ გეტყვი. რატომ აი რა მოლოდინები გაქვთ თქვენ? ას არაფერი მოლოდინები აი აი ესეთი ის არის რა ქვია სიტუაცია რომ რავი, არ ამგონია რომ რავი ვინმე რამე კიდე გაგვიკეთოსო. არ ვიცი. მე გამოსავალს რა შეხედავ? ას არაფერს არ ავხედავ გამოსავალს. დავიღალ მაგას აქციები. რა თუ პროკარგი იქნება ის, ყველა ის უკეთესი იქნება. ანუ ფიქრობთ რომ უკეთესობისკენ შეიძლება? კი, კი. აი რა გაძლევთ ამის საფუძვეს რომ შეიძლება კი. გუნადელოდოთ უკეთესობას, რა თქმა უნდა. არაფერი. რატომ ფიქრობთ ასე? სხვავი მესაც გითხეთ, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ არაფერი არ შეიძლება. სავარაუდოდ არა. ფიქრობ რომ იმიტომ რომ ყოველთვის ეგრე იყო და ალბათ ეგრე იქნება სავარაუდოდ. ანუ ფიქრობთ რომ არაფერი შეიძლება? სავარაუდოდ არა.